სააღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული წარმოუდგენელია შეღებილი კვერცხებისა და ჯეჯილის გარეშე. მათი მომზადება კი მთელი ოჯახისთვის სასიამოვნო პროცესია. ასე რომ უკვე დროა სამზადისს შევუდგეთ. 500 გრამი ხორბალი გარეცხეთ, დაასხით თბილი წყალი და გააჩერეთ მთელი ღამით. მეორე დღეს კიდევ ერთხელ გარეცხეთ ხორბალი, დაასხით წყალი და დატოვეთ თავდახურულ ჭურჭელში. ახლა უკვე 24 საათის განმავლობაში. თეფშზე დააფინეთ ბამბა, დაყარეთ გარეცხილი ხორბალი და დაასხით თბილი წყალი. ჯეჯილი ყველაზე სწრაფად თბილ გარემოში იზრდება, ამიტომ დადგით იგი გამათბობელთან ან მზიან ადგილას. თუ კვერცხების შეღებას ნატურალური ინგრედიენტებით გეგმავთ, გასაფორმებლად შეგიძლიათ გამოიყენოთ მწვანილები და ფოთლები. წაუსვით ფოთოლს ცოტა კარაქი და მჭიდროდ მიაკარით კვერცხს. შემდეგ კი მჭიდროდ შეახვიეთ მარლაში და დაამაგრეთ ძაფით. წებოვანი ლენტი გაჭერით და წრიულად შემოახვიეთ მაგრად მოხარშულ კვერცხს. ან დააკარით სასურველი ფორმის სტიკერები და გააჩერეთ კვერცხის საღებავში 15-30 წუთის განმავლობაში. გასამშრალებლად გამოიყენეთ ქაღალდის ხელსახოცი. ასიმეტრიული ფერების მისაღებად კვერცხს რამდენიმე ადგილას წაუსვით ზეთი და მხოლოდ შემდეგ ჩადეთ საღებავში. მოხატეთ მოხარშული კვერცხი პირდაპირ საღებავებით, ჭურჭლის სარეცხი ღრუბელის გამოყენებით. წაუსვით იისფერი, ლურჯი, წითელი და შავი საღებავი. თეთრი წვეთებისთვის გამოიყენეთ კბილის ჯაგრისი.